ეხლა აყენე ამაზე ცილინდრი. მოდი გავაკეთოთ ესეთი რამე. სამივე ტყვიას, ხო და ეს მოყვება კიდე. ამოსახრახნი ამას ეში ჩადებ და რულაში. ცილინდრი რო ეს თვითონ ჩოკი ამოახრახნოთ. ეხლა სამი ტყვია მაქვს. მოდი ამას დაბლა დავდებ და გავაგრძელებ მე. ეს. სულ ჩალიჩობ რომ გადავიკიდო არ და მავიწყდება რომ ღვედი არის. ხო რა უნდა მეთქვა, ეს თოფი არ არის გასროლი. მაღაზიიდან მოხვდა პირდაპირ ჩემ ხელში. დიდი მადლობა გამომწერს, ვინც თოფი მომიტანა, ვისაც არ გეზარება და ჩემთან ერთად ტყეში წამოხვალთ ხოლმე. რავი, თან ერთმანეთსაც გავიცომ და თან როგორც ცნობილი ამ არხს არავინ არ ეხმარება თქვენ გარდა რა. თვითონ იარაღის მოყვარულები რა. დახჩობილების გადარჩენა თვითონ დახჩობილების ხელშია. ჩვენი საქმე ეხლა ეგრეა. ამიტომ მაღაზიებზე რამე არ გვეხმარებიან და ამოიტანა კაცმა, იყიდა და პირველი მე და მერეკა და არ თვითონაც არ უსროლია, აი ვნახოთ როგორ ისვრის. გები არის პრესი 5 ნომერი 34 გრამიანი, ესეთი ტყვია. ფინდიხია და კარტეჩი. ეხლა ამითი კიდე ვიტყვი რა. მე ეხლა რომ დაუყენო ამას სხვა შევიწროებ.